დმანისის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის ერთ-ერთი გამოწვევა და საჭიროება არის ხარისხიანი წყლით უზრუნველყოფა. ჩვენ ვიმყოფებით პროექტზე, რაც 7 სხვილ სოფელს, დაახლოებით 7000 ბენეფიციარს, ხარისხიანი წყლით უზრუნველყოფს. აქვე მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი დმანისისათვის, ორბოწყარო მაშავერა, უკვე სატენდერო ეტაპზია და უახლოეს პერიოდში გამოვლინდება გამარჯვებული და ამ პროექტის განხორციელება რეალიზება უკვე იქნება პერსპექტივაში. ეს არის თლიანად პროექტი, რომელიც დმანისის მოსახლეობის 40% უზრუნველყოფს ხარისხიანი წყლით.